Mogesalme vit chema megobrebo. Vagzeleb videoebis chatseras kulinariuli samzareulo. Ojakhuri kulinaria, ase vtkat. Dges gtavazobt videos shvris papis momzadebis ts'es. Chemeuli varianti. Proportsiebi. 1 chika. 1 chika shvrias, 3 chika ts'alze. Vireb varsls. Ეს ვაშლი უნდა გავხეხო სახეხზე და ჩავამატებ შემდეგ აი ამ შვრიას ხარშვის დროს. Ამას ყველაფერს გაჩვენებთ. Მოვამზადე ხილფაფა და სხვათაშორის მინდა აღნიშნო რომ კანიანად გავხეხე ვაშლი. Იმიტომ რომ კანშიც არის თავისებური სარგებელი და ვიტამინები. Შემდეგ შეგახსენებთ პროპორციებს 1 ჭიქა, აი ეს 1 ჭიქა, რეას და ასეთივე 3 ჭიქა წყალი. წყალი მაქვს წინასწარ უკვე ადუღებული და აი ამ შვრიას მოვათავსებ იმ ადუღებულ წყალში. Ადუღდა წყალი. ცეცხლს დავაკლებ, ცოტა დავუკლებ ცეცხლს, რომ დაწყნარდეს. ესე. Papis moreva miqvars khis kovzit. Da sartot khis churcheli zalyan miqvars. Ese mourev. Amas chavamateb. Gakhexil varsls. Mourev ise mi ar miqvas zalyan bevri moxashva. Imitoro tavis sargebels kargavs shvria. Ise kargat mourat. Vamateb tsota, tsota karaks. Ai da, ახლოებით ნახეთ აი ესეთი სისქის და ასეთი პატარა. Ძალიან პატარა კუბიკი თხელია, თხელი, თხელი კარაკი, მაინც მოვერიდოთ ქოლესტერინია, ხო? Მაგრამ გემოსთვის ძალიან კარგია, უხდება. Მოურიოთ. Აი, დუხს ზარდება. Მიცემული აქვს ნელი ცეცხლი. Აი ასეთი ალი აქვს მიცემული. Აი ასე იდუღოს ერთი ორი წუთი. Შემდეგ მოურევთ, დააგვირდებით, უნდა იყოს გაბევრებული თითოეული შვრის ფანტელი და მოხარშული რა თქმა უნდა. ზედმეტი ხარშვა არ მოგივიდეთ, თორემ თავის სარგებლიანობას კარგავს შვრის ფაფა. Ძალიან კარგია შვრის ფაფა კუჩნაცლავისთვის. Კუჩის აი სგარს კურნავს, ვისაც აქვს წვლული, კუჩის წვლული. Ძალიან კარგია მათთვის. Ვისაც აწუხებს აფსობა, კუჩეგრულობა. Ვისაც აწუხებს მაგალითად პირიდან ცუდი სუნი. Შვრის ფაფა მათთვის არის ზედ მისწრება. Ყოველ დილით შეუდარებელი საუზმია შვრის ფაფა, მინდა გითხრათ, შეუდარებელი. Ну, ასე დრო და დრო მოურევთ, აი უკვე შესქელდა, ამჩნევთ ალბათ ხო, როგორ შესქელდა. ვაშლი ისეთ არომატულს ხდის შვრის ფაფას.
Albat aguirdebit, rom me shakars ar vri. Sitbostvis, me sva ramis davamadebt da amas gachvenebt. Shegez darichinits chaamadot, zalyan kargia jamtelobisvis darichini. Chota ese kozis, chais kozis mesamedi. Mi uvpikrop ro ukve eqopa chems shuris papas kharshva da ekhla gadmovighebt langarze. Ai ești gamovita, ce mișuri este papa, n-a fost o goria, ești consistenții. Da, ce mi-a gătit buli, muraba unda, ceva mato, chemostuista, aromatistuis, jolos muraba. Ძალიან მიყვარს ჟოლოს მურაბა. Აი ესე. მეტი არ უნდა. სიტბოსანაც ცოტა ფრთხილად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ გადამეტებული სიტბოც არ ვარ გა. Აი ესე გამოიყურება ჩემი დილის საუზმე. გააკეთეთ თქვენც, მიირთვით, შეგერკოთ. მომავალ შეხვედრამდე.